ის მისიები სავარაუდოდ მიიღებენ მონაწილეობას დაგეგმვაში მაინც. ამ შემთხვევაში მე ვშიშობ, რომ შეიძლება ესკალაცია იმით მიაღწიონ, რომ მსხვერპლი დაგეგმონ, ეს ყველაზე ცუდი სცენარი იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წინაზე ვერ გარისკეს, უფროს. კი ბატონო, ხო, ვიღაც კონგრესმენებისგან იყო განცხადება, რომ როგორ ამდენი ხანი მსხვერპლი რო არ არისო, საკვირველიაო. მსხვერპლი, რა თქმა უნდა, ესკალაციას გამოიწვევს, მაგრამ დღეს ეხლა ქართული სამართალდამცავი სისტემა ჩემი აზრით გაუმკლავდება სულ თავისუფლად, ამ მით უმეტეს ხალხს ესმის, რომ ეს არის შპიონების აქცია და შპიონების გამოსვლა, ჯაშუშების ქართულად. თუმცა შპიონიც არაა ცუდი სიტყვა, ისეთი კრინობითია და ზუსტად შეესაბამება მათ ნატურას. მოკლედ ამასაც გადავაგორებთ. ეხლა მე ეს არ არის დიდი ჩემი.